ბათუმში 20000 საჯარო სკოლას რეაბილიტაცია უტარდება. 400 მოსწავლეზე გათვლილი შენობა გონიოს დასახლებაში მდებარეობს. განახლებული სივრცე მოსწავლეებს ახალი სასწავლო წლიდან მიიღებს. ამ ეტაპზე შენობის შიდა და გარე ფასადის სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. პროექტის მიხედვით უნდა მოეწყოს სკოლის ტერიტორია, სკვერი და ღია სპორტული მოედანი, უკვე გაკეთდა პანდუსები და ადაპტირებული სველი წერტილები. მიმდინარე წელს საჯარო მთავრობის ბიუჯეტიდან განათლების ინფრასტრუქტურის გაუმჯობესების მიზნით 25 მილიონზე მეტი დაიხარჯება. აშენდება ახალი და რეაბილიტირდება 92-ზე მეტი სკოლა. ინფორმაცია და ვიდეო მასალა აჭარის მთავრობის ადმინისტრაციამ მოგვაწოდა. მთავრობის თავმჯდომარესთან ერთად მოვინახულეთ ბათუმის საჯარო სკოლაში მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოები. სამუშაოები უკვე დასკვნით ეტაპზეა და მნიშვნელოვანია, რომ ამ სამუშაოების პარალელურად ჩვენს რეგიონში ხორციელდება კიდევ დაახლოებით 90-მდე პროექტი. აქედან განსაკუთრებული დატვირთვა აქვს ბათუმის საჯარო სკოლებში მიმდინარე პროექტებს, ვინაიდან ის მოთხოვნა, რომელიც არის მზარდი წლიდან წლამდე საჯარო სკოლებთან მიმართებაში, მოსწავლეთა კონტინგენტის დასთან მიმართებაში, ჩვენ ყოველწლიურად ამას დავხვდეთ მომზადებული. საკმაოდ დიდი სამუშაოები ჩატარდა. ამ ეტაპზე თითქმის დასრულდა სარემონტო სამუშაოები სკოლაში. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ეს ჩვენი სკოლისთვის, დიდი საჩუქარია ჩვენი მოსწავლეებისათვის, იმიტომ რომ მოწესრიგებული უსაფრთხო გარემო დიდი მოტივაციაა შემდგომში სასწავლო პროცესის წარმართვისათვის.